დადი ხარ თელავის თეატრში. სადაც და როგორ? თელავის თეატრში ვერ დავდი ვარ იმის გამო რომ ჩვენ ვართ სოფელში ცხოვრობთ და როცა აქ ცხოვრობდით დავდიოდით. ხშირად ბავშვი მომყავდა საბავშვო ისე კინოები ტარდებოდა თეატრები, რა ვიცი. ამჟამად ნამდვილად ვეღარ დავდივარ, ამიტომ რომ გუჭირ სოფლიდან სიარული. ალცეცა. არ დავდივარ. შვიათად. кайხანია გუჭირ. თელავის თეატრი მე ძალიან მიყვარს საერთოდ. თელავის თეატრი ხართ თელავის? ძალიან ხშირად.